ბოლო პერიოდში კონფლიქტის მიმდებარე სოფლებიდან მოქალაქეების გატაცებამ და დაკავებამ სისტემატური ხასიათი მიიღო. ეს პროცესი გვაფიქრებინებს იმას, რომ მოლაპარაკებების პროცესი არ მიმდინარეობს შესაბამისად. ამიტომ მე მზად ვარ შევხვდე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ წარმომადგენლებს, რომლებიც მოლაპარაკების პროცესში არიან ჩართულნი და დახურულ შეხვედრაზე სამუშაო ფორმატში განვიხილოთ ყველა ის საკითხები, რომლებიც მნიშვნელოვანია მოსახლეობის ინტერესებისთვის. ამ ინტერესებიდან გამომდინარე მე მზად ვარ, რომ იმ შეხვედრას გავუკეთო ორგანიზაცია. კერძოდ რა უნდა ეს იქნება საუბარი იმ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვანია მოლაპარაკებების პროცესში, მნიშვნელოვანია იმ სიტუაციის ანალიზისათვის, რაც დღეს არის შექმნილი კონფლიქტის მიმდებარე სოფლებში. და ახალი რა იქნება ბატონო ზურაბ? სამწუხაროდ ყველა საკითხზე მე არ შემიძლია დღეს საუბარი, მოსახლეობის უსაფრთხოებიდან და ინტერესებიდან გამომდინარე, ქვეყნის უსაფრთხოებიდან და ინტერესებიდან გამომდინარე, ამიტომ ეს საუბარი იქნება სწორედ სამინისტროს წარმომადგენლებით. ანუ კონკრეტული გეგმა გააქვთ, ხო? რა თქმა უნდა, გვაქვს ინფორმაცია, მოხდება ინფორმაციის გაცვლა სამინისტროს წარმომადგენლებთან, გვაქვს კონკრეტული შეთავაზებები და კონკრეტული გეგმა. ისე რა.